სხვა თემაზე. თბილისში ბოლო ერთი კვირა ყველაზე ალბათ ყველაზე ხშირად დაისვა კითხვა, როდის მოვა წყალი. თბილისის, მცხეთის და რუსთავის უწყვეტ წყალმომარაგებაზე პასუხისმგებელი კომპანია Georgian Water and Power-ია. 16 ივნისს კი წიწამურთან არაგვის ხეობაში ის მაგისტრალური წყალსადენი დაზიანდა, რომლითაც GVP-ს სასმელ წყალს თბილისსა და მცხეთას აწყობს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, მილი დროთა განმავლობაში GVP-სგან დამოუკიდებლად მესამე პირის მიერ დაყრილი მიწის შექმნილმა ხელოვნურმა ფერდობმა დააზიანა. ძლიერი წვიმის გამო ფერდი ჩამოიშალა და თან ჩაიტანა მაგისტრალიც. გაწმენდითი სამუშაობები ამ დრომდე აქტიურად მიმდინარეობს. კომპანიაში ვარაუდობენ, რომ თბილის წყალმომარაგება სრულად ორ დღეში აღუდგება. ვინა პასუხისმგებელი ცენტრალური წყალსადენის დაზიანებაზე, ვინ იცოდა ამის შესახებ და ყურადღება არ მიაქცია, პასუხგაუცემელი კითხვა ბევრია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. იზი ბურნანძის რეპორტაჟი. ირას რომ შეწყდა, მის შემდეგ ესე ძალიან ცუდად მოდის. ფაქტურ საათებში მოდიოდა. ხო, მეორე დღეა ველოდები. საერთოდ არ მოდიოდა ხოლმე, ახლაში გადაშიგ მოდის. 110000 აბონენტს მსგავსი პრობლემები 16 ივნისიდან შეექმნა. თბილისი უწყლოდ დარჩა. ეს მას შემდეგ, რაც არაგვის ხეობაში მაგისტრალური წყალსადენი დაზიანდა. ამ მილით წყალი დედაქალაქისა და მცხეთის მოსახლეობის ნაწილს მიეწოდება. წყალმომარაგების კომპანიამ 17 ივნისს გაავრცელა განცხადება, რომ მესამე პირების მიერ დროთა განმავლობაში აღნიშნული ტერიტორიის ნაყარი მასალით შევსება ხდებოდა, რამაც გეოლოგიურად არასტაბილური მიწის ფერდობი წარმოქმნა. პრობლემა კი სწორედ ამ ფაქტმა გამოიწვია. ამ შემდეგ, რაც გაირკვა, რომ ძიმე სიტუაცია იყო ადგილზე, მაშინვე ჩაერთო შესაბამის კვალიფიკაციის მქონე ჯგუფები და დაიწყო რამდენიმე ალტერნატიული ვერსიის ერთდროულად დამუშავება. ჩვენ წავედით მესამე გზით, რომელიც გულისხმობს ამ შემთხვევაში ამ გრუნტის საფარის მოხსნას, ჩვენს მილამდე უსაფრთხო წვდომას და შემდგომ მის აღდგენას. თქვენ მონიტორინგს ამ ქსელს უწევდით? დაზიანებამდე ჰქონდათ რაიმე ინფორმაცია? მონიტორინგს როგორც ამ შემთხვევაში, ასევე სხვა ჩვენი აქტივების შემთხვევაში ყოველ ესე ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში ვაწარმოებთ და გვაქვს იდენტიფიცირებული ცალკეული რისკ ჯგუფის აქტივები, რომელთან მიმართებაშიც ყოველთვის ვატარებთ სათანადო ღონისძიებებს, რათა კონკრეტული ფაქტი არ დადგეს. თუმცა ეს კონკრეტული შემთხვევა კიდევ ერთხელ მეორებ იყო ჩვენთვის დაუგეგმავი, წინასწარ შეუფასებელი შემთხვევა. ვინ ყრიდა სამშენებლო ნარჩენებს წიწამურის მიმდებარე ტერიტორიაზე? ფაქტს ორი მუხლი ჩინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე იკვლევს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 192 და 306 მუხლებით მიმდინარეობს, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გაუფრთხილებლობით და უკანონო ქმედებით გარემოსთვის მნიშვნელოვანი ზიანის მიყენებას გულისხმობს. კურიერი პიეს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტში დაუდასტურეს ისიც, რომ ნარჩენების მართვის კოდექსის დარღვევის ორი ფაქტი გამოვლინდა, დაჯერიმდა ორივე ფიზიკური პირი. სოფელ წიწამურის მიმდებარე ტერიტორიაზე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის მცხეთა-მთიანეთის რეგიონული სამმართველოს მიერ 30 აპრილს ნარჩენების მართვის კოდექსის 32 მუხლის მესამე ნაწილის 10 მეტრ კუბიდან 50 მეტრ კუბამდე მოცულობის სამშენებლო ნარჩენით ან სხვა ინერტული ნარჩენით გარემოს დანაგვიანება დარღვევის ორი ფაქტი გამოვლინდა. ორივე სამართალ დარღვევაზე ფიზიკური პირების მიმართ შედგა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის შესახებ ოქმები, რაც ითვალისწინებს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 5000 ლარის ოდენობით. საქმის მასალები შემდგომი განხილვის მიზნით გადაგზავნილია შესაბამის რაიონულ სასამართლოში. რასთან დაკავშირებით? რომ დაჯარიმებული იყო ეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაველოდოთ გამოძიების შედეგებს, ყველა კითხვასთან დაკავშირებით გვექნება პასუხი. ახლა გვაქვს მიმდინარე სამუშაოები, მიმდინარე სამუშაოები უნდა გადავწოთ, რაც შეიძლება მალე. წყალმომარაგების ცენტრალურ მაგისტრალურ მილსადენზე მიმდინარე სამუშაოებს მონიტორინგს პრობლემის აღმოჩენის პირველივე დღიდან უწევს სემეკი. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე განმარტავს, რომ ფარულ ინფრასტრუქტურაზე მონიტორინგი სპეციფიკური საკითხია. კითხვებს კი პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს. წყალმომარაგების კომპანია არის თუ არა პასუხისმგებელი თავის ინფრასტრუქტურაზე აწარმოებს კონტროლს? რამდენადაც იცით, ეს ინფრასტრუქტურა დიდი ნაწილი ის არის ფარული ინფრასტრუქტურა, შესაბამისად ფარული ინფრასტრუქტურაზე მონიტორინგი სპეციფიკური თემაა და აჭდება მას მუდმივად ზედამხედველობა. უბრალოდ ჩემთვის რამდენადაც არის ცნობილი, მოხდა ისეთ ადგილას სანახაროს გაკეთება, სადაც არ იქნა გათვალისწინებული მილთან დაკავშირებული სპეციფიკა.
Sadam გამოძიება ეგრეთ წოდებული მესამე პირის ვინაობას ადგენს ავარიის ადგილზე სპეციალური ტექნიკა 24 საათიან რეჟიმში მუშაობს. Მოიჭრა 10000-ობით კუბური მეტრი მიწა. წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, რომ წყლის სრულად აღდგენა 25 ივნისისთვის მოხდება. We continue with our works. ვაგრძელებთ სამუშაოებს 24 საათი შეუჩერებლად მუშაობთ გეგმის მიხედვით. ვიპოვეთ დაზიანებული ადგილი და მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები. Მუშაობთ მაქსიმალური შესაძლებლობებით ჩვენს კონტრაქტორებთან. ეს ძალიან რთული სამუშაოა და მთელი პასუხისმგებლობით ვეკიდებით. Არაგვის ხეობაში მაგისტრალური მილსადენის ნაწილი ნატახტრის სათავე ნაგებობიდან მარაგდება, შემდეგ კი მოსახლეობის ონკანებში ხვდება. დაზიანების გამო ქალაქის წყალმომარაგების სისტემა საგანგებო რეჟიმში ამუშავდა. მიწოდებული წყლის კონტროლი კი ლაბორატორიაში მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს. ვისაც დღის კონკრეტულ მონაკვეთში უმართლებს და მათი ონკანებიდან წყლის ხმა ისმის, კომპანიაში განმარტავენ, რომ წყლის ხარისხი ეროვნული რეგლამენტის სტანდარტებს სრულად შეესაბამება. Мы სადაც 24 საათის განმავლობაში მუშავდება სასმელი წყალი და შემდეგ უკვე გაწმენდილი სასმელი წყალი სუფთა წყალი შემოდის აი ამ რეზერვუარებში, აი ამ ონკანების რეზერვუარებიდან, აი ამ ონკანების საშუალებით და 24 საათის განმავლობაში კონტროლდება ეს წყალი. სრულად შეესაბამება სასმელი წყალი ეროვნული რეგლამენტის მოთხოვნებს და უსაფრთხო ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მას შემდეგ, რაც თბილისის მოსახლეობას სასმელი წყლის მიწოდებაზე პრობლემები შეექმნა, საკითხით მერიაც დაინტერესდა. გაიმართა შეხვედრა კომპანიის წარმომადგენლებთანაც. თბილის მერია პირველივე დღიდანვე ინფორმირებული იყო ამის შესახებ. მოხდა მერიაში მერისსა და მერის მოადგილეებს და ასევე GVP-ს ხელმძღვანელობას შორის შეხვედრა. ჩვენ მზად ვიყავით, რომ ყველანაირი რესურსი დავხმარებოდით GVP-ს, თუმცა მათ საკუთარი ძალებით მოიძიეს კონტრაქტორები, ასე ვთქვათ, დაიწყეს აქტიური მუშაობა, მიმდინარეობს 24 საათიან რეჟიმში მუშაობა. ციცამურთან მდებარე ცენტრალური წყალსადენის აღდგენითი სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. წყალმომარაგების კომპანია პირობასდებს, რომ უწყლოდ დარჩენილი მოსახლეობის პრობლემა სამშაბათიდან სრულად აღმოიფხვრება.